ივანიშვილო ყლეო რო გამოდგები ტელევიზორში. კაცია თუ ქალია? მოდი ახლა ნერვებზე ვიშლები, ერთი პასუხი უნდა დავაბრუნო ეს რა. ივანიშვილი რომ მომისმენს მაგის არავითარი სურვილიც არა მაქვს და აი არც მაინტერესებს. პროსტა მე ვწერ ჩემ ვიდეოს რა. კაცია თუ ქალია, ის არის თუ ეს არის, რაღაცეებს რო ბოდავ. ნუ გაუნათლებელი რო ხარ, ხიხო რო ხარ. ნუ ღია იზვინა ეს ბოდიშით. შეყლეო შენა. ჯერ უნდა გადავწყვიტოთ პერსონა, რომელზეც ვლაპარაკობთ. ჯერ არ ვწყვიტავთ კაცია თუ ქალია, ჯერ უნდა გადავწყვიტოთ ადამიანი არის თუ არა. აი მაგალითად შენ რო გაპრავებენ და შენ მხარეს რო დგანან, აი ეს რეპტილიები უნდა გადავწყვიტოთ ჯერ ადამიანები არიან თუ არ არიან ადამიანები. მაგალითად მაროშკინა. კაცია, ქალია არა აქვს მნიშვნელობა. ჩვენ ვწყვიტავთ ადამიანი არის თუ არა. ადამიანის ფორმა რო აქვს და ორი ფეხი და ორი ხელი რო აქვს, თვალები, თავი რო გავს და ფეხებით რო დადის. ეგ იმას არ ნიშნავს ჯერ რომ შენ ადამიანი ხარ რა. ხაინდრავა, კალაძე, აი ეგეთი ტიპები რო გყავს და შენ თვითონაც. ჯერ გადაწყვიტეთ თქვენ ადამიანები ხართ? ეს რამხელა სისულელე მოგვივიდა ქართველებს. აი ამ სისულელეს და აი ამ საშინელებას თუ დაუძვერით ხელიდან გადავრჩებით. თუ არა და დაღუპულია ჩვენი საქმე რა. რა დროს კაცია და ქალია, ბიჭო, თქვენ უნდა გადაწყვიტოთ ჯერ ადამიანები ხართ თუ არა. ისეთ რაღაცეებს აკეთებთ ადამიანები მაგას არ აკეთებენ. გიტლერი არ აკეთებდა მაგას. გიტლერი არ ატყუებდა ადამიანებს, ერთ რამეში ატყუებდა მარტო კონცლაგერში რო შეყრიდა, ერთს ატყუებდა. იმათმა იცოდნენ რომ დახოცავდნენ, მაგრამ როგორ აი ესე შხაპი უნდა მიგაღებინოთო და შეყავდა და შხაპი მოდიოდა და მერე უცბად გაზი წამოვიდოდა და დახოცავდა. სტალინი არ აკეთებდა ეგეთ რაღაცეებს. მოდიოდნენ, დაგიბრახუნებდნენ კარებზე, გამოვიდოდნენ. ბიჭო, ტყვიის გარეშე კლავთ ხალხს, გაზის გარეშე კლავთ ხალხს, წამებაში კლავთ ხალხს. ტყუილებით კლავთ ხალხს. სისხლისგან ნაცარიელებთ ყველაფერს. დედამოტყნული მაროშკინა ეს არა ადამიანი ზის რუსეთის ტელევიზიებში და რეებს ლაპარაკობს. და იქ გამოყლეებული ესა ეს მეორე სხვა არა ადამიანები, კაცები, მუტრუკები, ვირები, ბაბები ზიან, უსმენენ, ტაშს უკრავენ და სერიოზული სახეებით. აი შეხედე საქართველოში თურმე რა ხდებაო? საიდან მოხვედი შენი აყროლებული დედამოტყანმე, შენი არა ადამიანი დედამოტყანმე? არა ხარ შენ ადამიანი. კაცი ხარ, ქალი ხარ და ნაციონალობაზე ლაპარაკი უკვე ზედმეტია აქ რა. არა ადამიანები ხართ. თქვენ გაქვთ უბრალოდ ფორმა ადამიანის. მეტი არაფერი. სხვა არაფერი ადამიანთან არ გაკავშირებთ. მაიმუნიც გავს მასე ადამიანს. მაგრამ ადამიანები კი არ არიან. რა რაებს ლაპარაკობთ საქართველოზე? თქვენ საკუთარ ხალხზე, თქვენ საკუთარ პრეზიდენტებზე, რეებს ლაპარაკობთ, რას აკეთებთ, ბიჭო? ყველაზე საშინელი ადამიანი არის მატყუ არა ადამიანი. მკვლელიც არ არის დაჟე იმაზე საშინელი მატყუ არა ადამიანი როა საშინელი. თქვენი დედა მოტყან მეს უყველასი რა. აღარა ვარ ხუმრობის ხასიათზე ეხლა.. რეებს უსმინეს, რა დადიხართ, რეებს ლაპარაკობთ, რას აკეთებთ? თქვენი დებილი დედა მოვტყან მე ყოველ დღე რა. აუ მიშა შენ რა გითხარი, ძმაო ჯან, ეს ვინ დატოვე, რატო დატოვე ვაფშე ეგ თო? ყველას მოვიშორებთ, ირანელს, ინდუსებს, პაკისტანელებს, მტვრულად ვინც არის განწყობილი, ვინც გააცხადებს, რომ ის მინდა, ეს მინდა, სეპარატისტებს, რუსებს, თურქებს, რა ვიცი, დაგვეს. ოღონდ უნდა ვიცოდე, რომ მტერია, გესმის? და მტერს მტვრულად რომ მოექცევი, ადრე თუ გვიან პრინციპრი გაჭრის პროსტა და ვერაფერს ვერ გიზავს და გააგდებ, მოიშორებ. თქვენი დედა მოტყან, მოატყუეთ ხალხი, მოხვედით, მოაჯექით თავზე და აღარ მიდიხართ, თო? აი ეგეც ვერ მოიშორებ რა. მაგარი ოპერაცია გააკეთეს რა, მალადეც, ვინც ეგ მოიგონა და ვინც მაგ ოპერაციას აკეთებს, როგორ შეიძლება დააკლევ ადამიანების რამოდენიმე პროცენტი ქვეყანაში, დააჯერო სისულელეში და დაუმტკიცო, რომ ეს 100-ია, მერე მიდგე იმ ხალხს და გადააშენო და გადააჯიშო. საკუთარი ხელით. მაგარი ჭკუიანი კაცის მოგონებულია, თორე ომი რო დაიწყოს, ომით ვერ მოგვერევიან. რაღაცას მოვიფიქრებთ, რაღაცა მოხდება, აი ტყუილებით გვაჯობეს და ფლიდობით და გველობით და შხამით. თქვენი დედა მოვტყან მე, თქვენი ტელევიზიების დედას შევეცი. ჩამომსხმელი, მომთრევი, ჯიში, ჯილაკი და რაც რამე გაქვთ და რაც რამე გაქვთ მოგიტყანთ დედის ტრაკი მაგ ქოცებს რა სულ ყველაფერს. სულ ყველას. ვინა ხართ ბიჭო, რა ხართ, საიდან მოხვედით? თქვენი დედა შევეცი, ეგეთი გველი და ეგეთი შხამი მე არ მინდა. ადამიანები თუ არსებობდნენ ეგეთები, არ იყვნენ, აი ჰიტლერის დროსაც არ გამოყავდათ და ხო აი დედამოტყნულები იყვნენ ისინიც, რა თქმა უნდა. გამოყავდათ პირდაპირ და ხრეტავდნენ ხალხს. თქვენ არა, ბლյად. თქვენ რაღაც საოცარი სისტემა მოიგონეთ ახალი, როგორ გაწყვიტოთ ერი. თქვენი დედა მოვტყან მე სულ ყველასი რა. თქვენი არაადამიანი დედას შევეცი. ჯერ ადამიანები გახდით. და მერე ვილაპარაკოთ, კაცი ვინ არის, ქალი ვინ არის, ბავშვი ვინ არის, მოხუცი ვინ არის, ეროვნება რა არის და სახელმწიფო რა არის. ეს ადამიანები ლაპარაკობენ ამაზე. თქვენთან სალაპარაკო არავის არ უნდა ჰქონდეს. ყველამ უნდა გაგინოთ დედის ტრაკი დილიდან საღამომდე. თქვენთან ლაპარაკი არ შეიძლება. მე გავაგრძელებ თქვენთან ესეთ ლაპარაკს. თქვენი დედა მოვტყან ქოცების სულ ყველასი რა.